სიამონებით წარმოგიდგენთ კანთი ადის სტუმარს პროზაიკოს ეკატერინე ტოგონიძეს, რომელიც ამავდროულად გახლავთ ქართულ ამერიკულ უნივერსიტეტში პიარი. დილომშვიდობისა ეკატერინე. ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. თქვენი მოთხრობა სახელწოდებით „მე ვარ“ დასახელდა საუკეთესოთა შორის, ევროპულ მოთხრობებს შორის, 2015 წლის ევროპულ მოთხრობებს შორის. აი როგორ მოხდა ამ მოთხრობის წარდგენა, საინტერესოა, როგორ როდის ითარგმნა ინგლისურ ენაზე და თქვენი ემოცია ამ მოპოვებულ ჯილდოსთან დაკავშირებით. ან გილოცავთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი აღიარება ალბათ, იმიტომ რომ ეხა ევროპულ მთელი ევროპის მასშტაბით საუკეთესო მოთხრობის აღიარება, ძალიან დიდი წარმატება მე ვფიქრე ყოველ შემთხვევაში, როგორც კითხველი. ძალიან დიდი მადლობა. ეს მოთხრობა დავწერე დაახლოებით 1 წლის წინ, შემდეგ მოთხრობა მოხდა ბაკურ სულაკაურის 15 საუკეთესოში, რაც ასევე სასიხარულო იყო ჩემთვის და პირველ რიგში ეს არის საშუალება, რომ კითხვამდე მივიდეს ტექსტი. და ალბათ ყველაზე მთავარი პროზაიკოსისთვის ეს არის. შემდეგ უკვე კულტურის სამინისტროში ყოველწლიურად მიდის ხოლმე შეთავაზება ევროპული საუკეთესო ევროპული მოთხრობა, ესე ქვია კრებულს, რომელიც გამოიცემა დალქი არქაივ პრესის მიერ. ეს არის ამერიკული გამომცემლობა, ფილიალი აქვს ირლანდიაში, რადგან ხელმძღვანელი ყავს ირლანდიელი, და ისინი ითხოვენ ტექსტებს გარკვეული კრიტერიუმებით. ერთ-ერთი გახლავთ, თქვათ, აქტუალური თემატიკა, ხო? შინაარსი და ასევე ფორმა, რომელიც გარკვეულ მოცულობაში უნდა ჯდებოდეს, უნდა იყოს თქვა 10 გვერდი და არა მეტი. ამ მოთხრობებიდან კულტურის სამინისტროს თანამშრომლები ირინე ჭოღოშვილი და დიამეტრე ვალი, რომლებიც ძალიან აქტიურად არიან ჩართულები, ცდილობენ ხელი შეუწყონ ლიტერატურის განვითარებას, ირჩევენ მათ ხელთ არსებულ მოთხრობებს შორის და ასევე გვიკავშირდებიან ავტორებს და გვეკითხებიან, რომ აი ამ პარამეტრებით ხომ არ გვაქვს რომელიმე ნაწარმოები. შემდეგ უკვე ტექსტები მიდის თარგმნელამდე და თარგმნელი ირჩევს მისთვის უკვე ადვილი განსასაზღვრია, ვთქვათ, რომელი იქნება უფრო მისაღები იგივე აიმ საერთაშორისო გამომცემლობისთვის. ანუ ცდილობენ, რომ პრობლემა იყოს არა მხოლოდ ლოკალური, არამედ ისეთი, რომელიც გლობალურად, ვთქვათ, აი მსოფლიო მკითხველისთვის იქნება გასაგები. თუმცა რაღაცა ეთნიკური ნიშნებით საინტერესოა ხოლმე, რომ ტექსტი გამოირჩეოდეს რაღაცა ინდივიდუალიზმით. ჩემი მოთხრობა ეხება პირდაპირ, ვთქვათ, პლასტიკურ ქირურგიას, რადგან მახსოვს ჩემი ემოცია პირველად, რომ გავიგე საქართველოში რამდენ ქართველ ქალს აქვს გაკეთებული და როგორია სტატისტიკა პლასტიკური ოპერაციების. მახსოვს, რომ აი ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა და ძალიან დავიბენი და გამიკვირდა, აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი ქალბატონი მიმართავს ამ გზას, აქვს თუ არა ამის ფინანსური საშუალება, აი ყველანაირად სჭირდება თუ არა, სჭირდება თუ არა, ეს მეორე, ეს მთავარი საკითხი, რადგან რაღაცა გარკვეული ესეთი ტენდენცია ფიზიკური სრულყოფისკენ, რომელიც არ ვიცი, დამკვიდრებულია რაღაცა ეს მსოფლიო სტანდარტებით, პირდაპირ რომ ესე გაჩეჩებენ მზა პარამეტრებს, როგორი უნდა იყოს ქალი და რას ქვია ლამაზი ქალი, ხო? და ნუ ერთ თარგზე მოჭრილი ადამიანები ძალიან უხეშად თუ არ გამომივათ და ნუ ალბათ ბუნებრივია, რომ ამ პროცესში შინაგანი და სულიერი განვითარება რჩება უკანა პლანზე. მე არ ვაკრიტიკებ არავის, უბრალოდ ჩემთვის მტკივნეული იყო ეს საკითხი, რადგან ეს არის გარკვეული ინდივიდუალიზმის და ადამიანის შინაგანი, არ ვიცი, მეს დათრგუნვა, თუ აი ძალიან უტრირებულად შევხედავთ, ეს არის იმის ნიშანი, რომ ადამიანს უჭირს თავის-თავის მიღება ისეთის, როგორიც ის არის, და განვითარების გზას ეძებს მხოლოდ ფორმით და არა შინაარსით, ხო? ამ დროს ფორმის შეცვლით გარკვეულწილად ჩიქთავსიც იცვლება და მოთხრობაში ესე მოყვანილი მაქვს ღვინის მაგალითი, რომელიც აი გარკვეულ ჭურჭელში უნდა შეინახო, თუ არა და დროთა განმავლობაში მას ნივთიერებაც კი შეეცვლება. ამ მოთხრობას ძალიან გამიხარდა, რომ ესეთი გამოხმაურება მოყვა, ითარგმნა ინგლისურ ენაზე და შემდეგ უკვე გადაწყვეტილება მიიღო თვითონ გამომცემლობის მთავარმა რედაქტორმა, ალექსანდრე ჰემონმა, რომელიც გამორჩეული პიროვნებაა თუნდაც იმიტომ, რომ
არის ბორდში, რომელიც წყვეტს ნობელის პრემიის ხო ლაურეატების. ორმაგად საპასუხო სასიამოვნო რა თქმა უნდა. კი ბატონო, ძალიან სასიამოვნოა, ეს არ არის აუცილებელი პირობა, რომ საქართველო უნდა მოხდეს. ისინი თავად ტექსტის ხარისხის და თემის მიხედვით წყვეტენ. ანუ მათთან რაღაც შეიძლება ისქოს კვინეული იყოს ეს თემა ალბათ, იმიტომ რომ ალბათ ეს არის მსოფლიო ტენდენცია, ხო? როგორი უნდა იყოს ადამიანი და რატომ უნდა იყოს მაინც და მაინც ასეთი. არის ხოლმე რაღაცა გარკვეული ანტი აი საპროტესტო კამპანიები, როდესაც ქალები ამბობენ, რომ ხო, ჩვენ ვართ ასეთები და ჩვენ არ გვინდა ვიყოთ აი ამ პარამეტრებში, ესე ზუსტად ვუპასუხოთ მოდას, რომელიც მკვიდრდება ისევ და ისევ რაღაცა ინდუსტრიის და დიდი რეკლამის და ჩვენზე ზეწოლის ხარჯზე. მიხარია, რომ მათთვისაც აქტუალური აღმოჩნდა ეს საკითხი და მოთხრობა შევიდა კრებულში, კრებული იყიდება უკვე ევროპაში და ითარგმნება ჩინურ ენაზე, იყიდება ჩინეთში. ეკა საინტერესო ერთი კითხვა მინდა დაგისვა, სამწუხაროდ ტენდენცია ჩვენთან ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ შეიძლება პირველ რიგში ჩვენი კითხვის დაწერილი ეს მოთხრობა, ხო, მაგრამ კარგი არის სხვებს კითხულობენ და ითარგმნა, მაგრამ აი როგორ გონია, სამწუხაროა ის, რომ ბევრი არ კითხულობს ტექსტს, მაგრამ ვინ წაიკითხავს, მათ რაღაც აზრს შეუძლო, შეიძლება აი დაუშვა აიღოს ადამიანმა წიგნი, რომელიც შეიძლება ფიქრობს პასე კორპორაციას და აი შეუცვლის ამ აზრს. აი შენ როგორ ფიქრობ? ანუ ეს თუ გაქვს ჩადებული დაუშვეს, ასე ვთქვათ, მესიჯი. ასეთი პირდაპირ განზრახვა არ მქონია, რადგან წერის პროცესში ესე მიზანმიმართულად ამისკენ არ მიდიხარ. თუმცა რასაც გრძნობ და რაც ყველაზე მეტად გაწუხებს, იმას წერ. ერთმა მეგობარმა ესეთი რამე მითხრა და ჩემთვის ის ერთი ადამიანი საკმაოდ მნიშვნელოვანია. ერთი ადამიანი თუ მივიდა, რა თქმა უნდა, რაღაც წარმოთება მონებრივი. აი საინტერესოა ჩვეულებრივი მკითხველისგან გამოხმაურება როგორი იყო და ვიცი რომ ბრაზილია ანაც მოგწერეს, ანუ ეს წიგნი გავრცელდა მთლიანად ინგლისურენოვან სამყაროში და შესაბამისად იქაც წაიკითხეს. კი, ძალიან უცნაური იყო, როდესაც Facebook-ზე მოვიდა ეს უცხო ადამიანის შეფასება და მითხრა, რომ მე ვარ ამ კრებულის მკითხველი, ყოველწლიურად ველოდები და ძალიან მომეწონაო და ვამბობდი რა პატარა სამყარო, მით უმეტეს სოციალურ ქსელის და ინტერნეტის საშუალებით. გამოხმაურება იყო კარგი და კიდევ ერთხელ ვამბობ, აი ინტერნეტში მიდევს თქვათ ეს მოთხრობა ჩემს ბლოგზე და იქაც სწორედ აი ამ სიახლიდან გამომდინარე სტატისტიკა რომ ნახე, ქონდა 800 ნახვა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის პოპულარიზაცია, ხო, ამ ნაწარმოების და იგივე მკითხველის რაოდენობის გაზრდა, რაც ყველაზე სასიხარულოა. ეგ ასევე ასინქრონი უნდა ვახსენოთ აუცილებლად წინა შენი რომანი, რომელიც ეხება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების პრობლემას ზოგადად. და ძალიან საინტერესო რომ ფიგურა გაქვს ასევე მოტანილი, ესეც თუ შეიძლება ვაჩვენოთ მაყურებელს. აი ამ წიგნის შესახებაც რომ გვითხრა და ამ ფიგურის შესახებაც. ამ ფიგურის შესახებაც. თქვენთანაც ვიყავი, მახსოვს სწორედ იმ დილით ეთერში, როდესაც წიგნის პრეზენტაცია მქონდა და ძალიან თბილად მახსენდება. მაშინაც მე ვიყავი წამყვანი, მახსოვს. კი, რა. ესე იგი, ეს აი ეს ფიგურა რომელიც ახლა ხელში მიჭირავს, შემიძლია ვთქვა რომ არის ჩემი საბაც, ჩემი, არ ვიცი, ყველანაირი პრემიაზე უფრო ძირფას საჩუქარი, რადგან ეს არის ამირან ღონღაძის, პოეტის და ჟურნალ სინათლის მთავარი რედაქტორის მიერ გამოძერწილი გოგონები. ეს არის სწორედ ჩემი რომანის მთავარი, ესენი არიან მთავარი გმირები, ლინა და დიანა, სიამის ტყუპები, რომლებიც აი როგორც აქ არის, ზუსტად ისე არიან ერთმანეთთან დაკავშირებულები. ანუ ეს არის უნიკალური შემთხვევა, რომელიც მსოფლიოში ძალიან იშვიათია და ხშირად ასეთი და ასე დაბადებული ადამიანები ფიზიკურად იღუპები. ხო, დაბადებისთანავე ან მცირე ასაკში და ეს არის შემთხვევა, როდესაც ისინი ძალიან ჯანმრთელები არიან, 90 წელს დაიბადნენ, დღესაც ცხოვრობენ, აქვთ სამსახური, არიან სოციალიზებულნი და რაც შეეხება ფიგურას, ამირან ღონღაძემ სულ ცოტა ხნის წინ გადმომცა ეს საჩუქარი და მითხრა, რომ როდესაც ეს რომანი წავიკითხე, მივხვდი, რომ ესენი არიან ჩემი დები და რაღაცა ფორმით, აი თავი აღარ დამანებესო და რაღაც ფორმით მინდოდა გამომეხატა და აი მეც ახლა აი ამ ფორმით მინდა, ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ ამირანს, რადგან ამაზე დიდი საჩუქარი კიდევ ერთხელ ვამბობ, არ არსებობს პროზაიკოსისთვის. ნამდვილად ასეა. ეს რომანი ეძღვნება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს და საერთოდ ყველა იმ განსხვავებულ ადამიანს, რომლის მიღებაც უჭირს საზოგადოებას, უჭირს მისი აღიარება როგორც თანასწორის და მათ ძალიან ბევრი პრობლემა ექმნებათ როგორც გარემოს თვალსაზრისით, ასევე ურთიერთობებში, მენტალურ და სულიერ დონეზე.
ძალიან კარგია და ჩვენი საუბარი ფაქტობრივად სრულდება, ცოტა დრო დაგვჭირა და რაღაცა ამ ეტაპზე ხომ ვმუშაობ რამეზე. მალე ხომ არ ნოველდოთ კიდე რამე აღიარებას, აღიარო ჭალებში, იმიტომ რომ აღიარებებს ალბათ არ წერს, რაღაც წერს იმისთვის რომ უნდა და ეწერება და იმიტომ წერს და შემდგომ თუ ამას აღიარება მოყვება, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველაზე დიდი აღიარება ეს არის, როცა სვენელიდან კითხული ამას აღიარებს. ამ ეტაპზე თუ წერთ რამეს, ან ახლა მოულოდნელად ნოველდოთ რამე გამოცემას. აღიარება ნამდვილად არის ის, როდესაც შენი წიგნი ან პერსონაჟი ცოცხლდება ეს არის ყველაზე დიდი ადამიანის ფიქრებში, შთაბეჭდილებებში და შეფასებებში მართლაც ეს არის და ნებისმიერ ჯილდო ალბათ მე კიდევ ერთხელ ამბობ რომ სწორედ ამას უწყობს ხელს რომ უფრო მეტი მკითხველი იყოს და ამ ბევრ ადამიანში შეიძლება დაიბადოს ნებისმიერი რამ პროტესტი უარყოფით შეფასებები და ამ ეს სხვა საკითხია რომ ეს უკვე კარგია როცა მიდის ამაზე განსჯერ და ვიღაც მოწოს ვიღაც არ მოწოს როცა რაღაც საუბარი ეს იგი უკვე საინტერესო რა თქმა უნდა ფიქრობ რომ გამოვცემ მოთხრობების კრებულს რადგან უკვე დაგროვდა იმდენი რომ შესაძლოა ამაზე მუშაობა და ალბათ ისევ ბაკურსულა კაურის გამომცემლობის სახელით შემოგთავაზებთ მოთხრობებს. აი ეს მოთხრობაც მე ვარ, აქამდე დაიბეჭდა 15 საუკეთესოში 2014 წლის. და ახლა უკვე შევა ჩემს კრებულში, სადაც მკითხველს ვინც დაინტერესებულია და ვისაც თქვათ არ მიუწვდება ხელი ინგლისურ ვარიანტზე, მეც ინტერნეტით უნდა შევიძინო ის წიგნი. შეუძლია რომ ქართულ ენაზე უკვე ჩემს კრებულში იხილოს ეს მოთხრობა. და პირობა დადე რომ ისევ ჩვენთან მოხდება პრეზენტაცია. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ. ფაყურებელ შევახსენოთ რომ სტუდიაში საუბრობდა პროზაიკოსი ეკატერინე ტოგონიძე.